გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა ჰეშთეგ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. გადაცემას გაუწყობთ ჩვენ მარიამ ტაკიძე და ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით, შეგახსენებთ, რომ თვალყური შეგიძლიათ გვადევნოთ ჩვენს Facebook გვერდზეც, ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელი გადაცემის ანონსს. მოვამზადეთ რამდენიმე რეპორტაჟი მაღალმთიანი აჭარიდან, სადაც ვიდეოს პერსონაჟები მოგიყვებიან პანდემიის მთაში ცხოვრებისა და ქალთა მიმართ შერჩევითი დამოკიდებულებების შესახებ, ასევე მოგაწვდით AstraZeneca-ს ვაქცინის შესახებ ყველა საჭირო ინფორმაციას. გარდა ამისა, გაგაცნობთ ადამიანს, რომელიც ძალიან იშვიათ და სპეციფიკურ პროფესიას თითქმის 40 წელია რაც ემსახურება. ყურადღების მიღმა, რა თქმა უნდა, მწვანე სივრცეების დასაცავად ბათუმსა და საქართველოს სხვა ადგილებში მიმდინარე ბრძოლები დაგვრჩება. ასე რომ დარჩით ჩვენთან და თვალი ადევნეთ მნიშვნელოვან თემებს. ახლა კი დავიწყოთ პირველი ჰეშტეგით. თამუნა ქარცივაძე ფილოლოგია, ის შუახევის რაიონის სოფელ ტაკიძეებში ცხოვრობს. თამუნა გვესაუბრება იმ წირ შესაძლებლობებზე, რომელიც დღეს სოფლის სახით გვევლინება სახელმწიფოს არასათანადო მხარდაჭერის გამო, აგრეთვე გვესაუბრება იმის შესახებ, რომ პროფესიას სქესი არ აქვს და ადამიანი თავისუფალი უნდა იყოს განათლების დაუფლების პროცესში. მე ვარ თამუნა ქარცივაძე. Студенти სწავლობ მაგისტრატურაზე ფილოლოგიის მიმართულებით, თუმცა ყოველთვის მქონდა ამ ჩემს მიმართულებაზე პროტესტი და კვარატონ ვაგრძელებ, არ ვიცი, ვინც მეკითხება, რაზე სწავლობო და რომ ვეუბნები ფილოლოგიას, ამბობენ, რომ არა, კარგია ქალისთვის ზედგამოჭრილი პროფესია, არ არიან ქალები ვალდებულები, რომ მარტო პედაგოგი ან რამენების მიერი მიმართულება მათთვის იყოს ზედგამოჭრილი პროფესია. ყველაფერს გავაკეთებ, ყველა პროფესიას მოვირგებ და ვარ ზუსტად ახლა ამ გზაზე. სკოლა დავამთავრე ჩემივე სოფელში, შუახევის რაიონ სოფელ ტაკიძეებში. სკოლის დამთავრების შემდეგ წავედი თბილისში სასწავლებლად. ასე სოფლიდან უცებამ თითქოს ჩაკეტილი სივრციდან, რომ ამხელა დიდ ქალაქში ხვდები ახალი გამოწვევები, საინტერესო გარემოები, ცოტა რთული იყო და შევეგუე ამ გარემოს. მანამდე სულ გესმის, რომ თავარია დიპლომი კონდეს, ნასწავლი იყო, ვისწავლე, დიპლომიც ავიღე, დაუბრუნდი და მე რა აღარაფერი ამით გაჩერდა. მოლოდინი რომ გაქვს რაღაც კარგ ადგილზე იმუშავებ, შენი შემოსავალი გექნება, მაგრამ ამის შესაძლებლობა სოფელში ფაქტიურად არ არის. Ну, დასაქმება მთელი ქვეყნის პრობლემა არის ფაქტიურად, მაგრამ ქალაქში უფრო მეტი შესაძლებლობა გაქვს და სოფელში საერთოდ არა. ერთადერთი გამოსავალი არის პედაგოგობა, რაც სადაც საქმდებიან ქალები სოფელში. ხელოვნებისკენ მაქვს მიდრეკილება, ძალიან მომწონდა ყოველთვის რაღაცების კეთება და ამ პანდემიის დროს რახან სახლში გამოვიკეტეთ, ასე ვთქვათ, დავიწყე ჩემ სოფელში მთებში ყვავილების შეგროვება. ძალიან მომწონს კედლის დეკორაციები, შეგროვებულ ყვავილებს ვახმობ, ჰერბარიუმად ვაქცევ და მინებს შორის ვაქცევ, რომ კედლის დეკორაციად გამოვიდეს. ასევე მიყვარს ალბომების კეთება, დიდი საოჯახო ალბომები, სანუ ძველად როგორც იყო, მგონია რომ ამ ტელეფონმა და ინტერნეტმა შეიწირა კარგი მოგონებები და მინდა რომ ისევ ბეჭდურ ვერსიაზე გადავიყვანო ეს მოგონებები. ამიტომ დიდ საოჯახო ალბომებს საცვამზადებ, ასევე სხვა dream catcher-ებს, სხვადასხვა აქსესუარებს, სამკაულებსაც. ახლა პირადად როდესაც მე მაქვს შეკვეთა, ჩემთვის უფრო მარტივია რომ აქედან ჩავიტანო ბათუმის ფოსტაში და გავგზავნო, ვიდრე შუახევის ფოსტაში გავიტანო, იმიტომ რომ ტრანსპორტირება წარმოიდგინეთ, შუახევის ცენტრში უფრო მერთულება, ვიდრე ბათუმში ჩასვლა და ამოსვლა, მარშრუტები ისეა დაგეგმილი. ბევრი მიზეზი შეიძლება ვიპოვოთ, რატომ გარბის მოსახლეობა სოფლიდან, განსაკუთრებით ახალგაზრდობა, იმიტომ რომ არ არის ისეთი ადგილები, რაც დააკავებს. სოფელში თუ იქნები, უნდა იშრომო მიწაზე. მაგრამ ხომ შეიძლება რა, ბევრი გასართობი სივრცე კონდეს, თეატრი, ბიბლიოთეკა, სადაც ახალგაზრდები შეეკრიბებიან. სულ მცირე პატარა სამკერვალოც რომ იყოს ახალგაზრდებისთვის. აი ისევნე ფუნებაში ლაშქრობას მოაწყო პიკნიკი და ამით მთავრდება, ანუ მეტი გასართობი სამწუხაროდ არ აქვთ ახალგაზრდებს, რომ მოუნდეთ აქ ფოდით ხანს დარჩენა და რაღაც საკუთარი თავის რეალიზება აქ მოახდინა. ყველაზე მეტად მაწუხებს, რომ თითქოს დრო არის გაჩერებული. ჯერ ინტერნეტის პრობლემა ხო არის და არის რაღაც ჩვენი ხარჯებით თუ რაც გვაქვს, რასაც ვიყენებთ, მაგასაც არ აქვს სიხშირე. გაზი არ გვაქვს. ესეც პრობლემა არის, ვფიქრობ. ვიცი ახლოს სოფლები ახალგაზრდები, ვისაც ის შესაძლებლობაც არ აქვს, რაც მაგალითად მე მაქვს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ახლოს ერთ სივრცეში ვცხოვრობ და მინდა რომ ეს შესაძლებლობა, კონტაქტები, მოძრაობის საშუალება ქონდეს თითოეულ ადამიანს ჩემს სოფელში და მთლიანად მაღალმთიან რაიონებში.
შეიცვალა უკვე მეტწილად ის მიდგომები, რომ რაღაც ქალის საქმიანობა გაყოფილია კაცის საქმიანობები. ანუ რას გულისხმობ, გოგონებს უკვე მარტო იმისთვის არ ამზადებენ, რომ შექმნან ოჯახი, განათლებისკენაც უკვე უწყობენ ხელს, რომ ქალებმაც მიიღონ განათლება. მაგრამ როდესაც უკვე განათლების მიღების ეტაპი სრულდება, აი მაგ ჩნდება პრობლემა დასაქმების მხრივ, რომ რადიკალურად არის გაყოფილი. ჯერ ერთი პროფესიებს ისე საზღვრავენ, თუ სად უნდა იმუშაოს ქალმა, სად უნდა იმუშაოს კაცმა, და ეს დამოკიდებულება ძალიან არ მომწონს. აი მეც სკოლის ასაკიდან სულ ქონდათ ის დამოკიდებულება, რომ კარგი ახსნის ნიჭი გაქვს, ადამიანებთან ძალიან ადვილად პოულობ კონტაქტს და რაღაცნაირად გადამიწყვიტეს, რომ უნდა გავხდე პედაგოგი. მაგრამ ნუ თავდაპირველად მიუყვებოდი და აი ეს უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგაც, როდესაც დაუბრუნდი და მეკითხებოდნენ, რომ აი შენ თბილისში ისწავლე ხო, დაამთავრე პედაგოგიური და ეხლა რას აპირებ, არ იწყებ მუშაობას, როდის თხოვდები, როდის უნდა იმუშაო, და აი ეს კითხვები ძალიან არ მომწონს. ანუ იქნებ სულ სხვა მიზნები მაქვს, სულ სხვა რაღაცას ვაპირებ, ბევრ პროფესიას მინდა შევეხო, ბევრი კეთილი საქმე გავაკეთო ჩემთვისაც და სხვისთვისაც. მე რო უყურებ ჩემს მას, ასეთ ბევრ კითხვებს არ უსვამდნენ უნივერსიტეტის შემდეგ, უფრო დისკრიმინაციას ვგრძნობ ამ მხრივ, რომ განასხვავებთ, ახალგაზრდები ვართ ახალგაზრდები და არა გოგო და ბიჭი. ძალიან ბევრი ახალგაზრდა ვიცი, ჩემი ახლობლები, მეზობლები, მეგობრები, რომლებიც წასულები არიან და არ დაბრუნებულან უკან. მინდა რომ მათ ვთხოვო, რომ ერთად დავდგეთ, დავეხმაროთ ერთმანეთს, შევქმნათ ზუსტად ის სივრცები, რაც ჩვენთვისვე იქნება კარგი, და მოგვინდება, რომ ცოტა ხნით მაინც დაუბრუნდეთ, ვაპირებ კიდევაც აქტიურად ჩავერთო, ვიზრუნო ჩემი სოფლის და რაიონის ახალგაზრდებზე და მივცემათ შესაძლებლობები, რომ ზუსტად იცოდნენ რა არის მათი მოწოდება და რა უნდათ ზოგადად, რას ელიან საკუთარი თავებისგან. ნარგული ბოლქოძე ხულოს რაიონში სოფელ დიდაჭარაში ცხოვრობს და ბიბლიოთეკაში მუშაობს. ის გვიყვება იმ ყოველდღიური სირთულეების შესახებ, რასაც ქალები აწყდებიან ჩვენ საზოგადოებაში. წუხს, რომ სოფლა ძალიან მცირეა, ან საერთოდ არა ისეთი ადგილები, სადაც ადამიანები სამუშაოს შემდეგ ერთმანეთთან შეხვედრას, ასრთა გასვლასა და განტვირთვას შეძლებენ. მე გახლავართ ნარგული ბოლქოძე ხულოს მუნიციპალიტეტიდან, სოფელ დიდაჭარიდან. ახლავართ სოფელში სასოფლო ბიბლიოთეკის ბიბლიოთეკარი. 6 წელია რაც მე ამ სფეროში ვარ ჩართული. ეს იყო დაშლილი ბიბლიოთეკები აღვადგინეთ. საკმაოდ რთული იყო, არ იყო მარტივი აღდგენა. მხოლოდ წიგნზე ორიენტირებული არ არის ჩვენი ბიბლიოთეკა. აქ არის კომპიუტერი, ინტერნეტი, სკანერი, პრინტერი, აბსოლუტურად ყველა ის ტექნიკური მომსახურება, რაც დაუშვათ მოსახლეობას ჭირდებოდა და მიდიოდა ხულოში. სოფელში არის და საერთოდ ჩვენ მუნიციპალიტეტში არის ასეთი პრობლემა, რომ არ არსებობს კუთხე, სადაც თავისუფალ დროს გაატარებენ. არაფორმალური განათლების კუთხით რაღაც ინტერნეტ კაფის მსგავსი, სადაც დაუშვათ ქალები, როცა სამუშაოს მორჩებიან მათსაც და შეიკრებებიან და მათ აზრს გაუზიარებენ ერთმანეთს. ეს ძალიან კარგი აზრთა გასცვლა. იმ ახალგაზრდა გოგონებს არც იმის შესაძლებლობა აქვთ, რომ როცა თავისუფალი დრო აქვთ გაერთობიან და ან წაიკითხავენ, ან ითამაშებენ, ან რამეს გაიგებენ, ან ფილმს ნახავენ. მსგავსი რამ არ გვაქვს. ხშირად ბიბლიოთეკაში დავუშვათ, არც კომპიუტერული მომსახურება უნდათ, არც წიგნი, მაგრამ რატომღაც ხანდახან ბავშვებისთვის ეს არის თავშესაფარი. უბრალოდ ცოტახანს იქ დროს გაატარებენ. პანდემიის გავლენა ძალიან ცუდად აისახა, რა თქმა უნდა, ყველა მიმართულებით და ყველასთან მიასე მგონია. ჩვენ ოჯახს ძალიან ცუდად აისახა, იმიტომ რომ დარჩა ჩემი უღლე მუშავარ და თქვენ მოგახსენებათ, რომ შემოსავლის გარეშე ერთულია არსებობა და ცხოვრება. ჩემი დედამთილი გახდა ცუდად ტელევიზორზე ყურების შედეგად, რომ ყოველდღიურად ამდენი ადამიანი დაიღუპა. ეს იყო მისთვის ფსიქოლოგიურად ძალიან რთული. რთული იყო, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც. იმიტომ რომ ჩავიკეტე სახლში, ვარ მოძრაობას მიჩვეული, ვიყავი აქტიური, აქტიურობა კერა და სუნთქვა შემეკრა, ისეთი შეზღუდვები იყო. ძალიან კატასტროფული მდგომარეობაში იყო ოჯახები. დღეს კიდე ძალიან ბევრი არის დაუსაქმებელი. თავშე თავიღოთ ჩემი ქმარი, ისიც კი ვეღარ დაუბრუნდა თავის სამუშაოს და ეძებს სხვაგან. არის სასოფლო კრებები, სადაც მე ხშირად მქონია სურვილი, რომ ქალები დაინტერესებულიყვნენ და მისულიყვნენ და დასწრებოდნენ, იმიტომ რომ უნდა დაესწრონ რა ხდება სოფელში, რა იგეგმება, სამომავლოდ რა იგეგმება. ხშირად მითქვამთ, რომ ეს არა ჩვენ სოფელში, ეს უკეთესია და ყოფილა შემთხვევა, რომ მოუსმენიათ, გაუთვალისწინებიათ და რაღაცა გამოსწორებულა. ხშირად თითქმის ყველა ოჯახი მოისმენთ თქვენ ამას. მე ვინ უნდა მკითხოს ახლა, ვინ რა უნდა გააკეთოს?
ვერ ხედავენ მათ თავს იქ სადაც უნდა იყვნენ. ხშირად მდგება ასეთ რამეზე გული და ხშირად მე აქტიური ვარ, პროტესტანტი ვარ. 3 წლის წინ წამართვეს შვილი, ყოფილი ქმარი, რომელმაც რასაც ქვია პირდაპირ ჯვარი დაიწერა სხვაზე, სანამ იქ ვიყავი, სანამ წამოვიდოდი, იმას პრეტენზია ჰქონდა, რომ მე არ უნდა შემეკვნა ოჯახი და არ უნდა გამეგრძელებინა ცხოვრება. პარალელურად სასამართლო მიიღო ასეთი განჩინება გამოიტანა, რის საფუძველში ზეც კვირაში სამჯერ სოციალურ ბავშვთა ზრუნვის ორგანომ უნდა უზრუნველყოს ჩემი და ჩემი შვილის შეხვედრა ის, რომ მამის მხარე არ ერეოდეს. თუმცა 3 წელწადია ეს განჩინება უბრალოდ მიდევს. ვერავინ ვერ უზრუნველყო მისი აღსრულება. Убралот არის ასეთი მომენტი. სოციალურ სააგენტოს პრობლემა არის ის, რომ კადრების სიმცირე აქვს, ჯერ ერთი ტექნიკის მანქანა არ ყავს უბრალოდ სოციალურ მუშაკს და ასევე გადამზადების კვალიფიკაციის დონის პრობლემაა. და როგორც ვიცი, ხელფასების კი დაბალი აქვს. და იმის მიხედვითაც მუშაობენ. ჩემი მსგავსი პრობლემებით დღეს ძალიან ბევრია. მე ვერ იდები და არ მომობ, იმიტომ რომ ჩემი შვილი არ დაისტრესოს, მე ძალიან ხმა მაღალ განცხადებებს არ ვაკეთებ და შეგნებულად ვერ იდებ. დღეს ნამდვილად მე 3 წელია პირდაპირ ცხოვრობ სოციალურ სააგენტოსა და პოლიციას შორის. 6 წლის ბავშვის ფსიქოლოგით პირდაპირ თამაშობენ და 3 წელია ბავშვს აქვს გაუცხოება, ვერცერთმა სახელმწიფო უწყება, ვერცერთმა ფსიქოლოგმა ვერ უზრუნველყო ამ ფაქტის აღმოფხვრა. სამწუხაროდ დღესდღეობით ეს სტერიოტიპი ისეა გამჯდარი, რომ ქალები ვერც კი ხვდებიან, რომ უფლება აქვთ საკუთარ თავს შეხედონ, საკუთარ უფლებებს შეხედონ. ვალდებულად თვლიან, რომ ოჯახი რომ შექმნეს, სიკვდილამდე ოჯახში უნდა იყვნენ. კინდ ფსიქოლოგიურად ძალადობის ქვეშ იყვნენ, კინდ ფიზიკური ძალადობის ქვეშ იყვნენ, კინდ ქმარმა წავიდეს და საერთოდ მიატოვოს. მაინც ვალდებული არიან მამამთილ დედამთილს მიხედონ და იმათ მოუარონ, იმიტომ მომულელი კიდე სხვა არის და რძალი და ცოლი კიდე სხვა არის. აქ ამ ტერმინებს შორის სამწუხაროდ აქ განსხვავებას ვერ ხედავენ. ჩვენთან სოფელში ბევრი ოჯახები ცის, სადაც არის მართლა გაუსაძლის ის მდგომარეობა, მაგრამ ითმენენ ქალები იმის გამო, რომ არ შეიძლება იმ ოჯახში უნდა დაბერდნენ და იქ უნდა მოკვდნენ. მორჩა გათხოვდი, იქ უნდა მოკვდე. ეგ როგორ ხარ კარგად ხარავად ხარ, ეს აღარ უნდა მოიკითხო. ეს არის ჩვენი თვით შეგნების და ცნობიერების პრობლემა. ცნობიერება უნდა იყოს ამაღლებული. ამისთვის მაინც ამაინც არ არის საჭირო დაუშვათ უნივერსიტეტის დამთავრება. ეს სკოლიდანვე უნდა დაინერგოს ეს ყველაფერი და სკოლიდანვე უნდა იყოს ბავშვი თვით ცნობიერებული, თუ რის უფლება აქვს, რას წარმოადგენს, რისთვის მოევლინა ამ სამყაროში, რა უნდა გააკეთოს და სამომავლოდ საით უნდა წავიდეს. ყოველთვის ჩვენი უფლებებისათვის, ჩვენი მიზნებისათვის, კეთილი მიზნებისათვის, ოღონდ ბოროტი მიზნებისათვის არა. ამას გამოყოფ უნდა ვიბრძოლოთ, ბრძოლას ასრი აქვს. ამ წუთას დღეს 99% იმედი არ მაქვს. მაგრამ ის 1% იმედი რომ მაქვს, რომ მე ჩემი შვილი დამიბრუნდება. 1% იმედი მაქვს. მაგისთვის მთელი არსებით ვიბრძვი, რომ ჩემი შვილი დავიბრუნო და ჩავიხუტო გულში. კორონავირუსთან ბრძოლის ყველაზე შედეგიანი საშუალება ვაქცინაა. საქართველოში AstraZeneca-ს მიერ წარმოებული ვაქცინა შემოვიდა, თუმცა ბოლო პერიოდში ვაქცინაციის ირგვლივ არაერთი მითი და ცრუ წარმოდგენა ვრცელდება. კიდევ ერთი საკითხია ექიმთა გარკვეული ნაწილის უნდობლობა ვაქცინაციის პროცესის მიმართ, რაც კიდევ უფრო მეტად აგვივებს საზოგადოებაში უნდობლობას. ვაქცინაციის პროცესის AstraZeneca-ს მიერ წარმოებული ვაქცინის ფსევდომეცნიერების, არამეცნიერულობის და კორონავირუსის ირგვლივ გავრცელებული მითების შესახებ ჩვენ მიერ მომზადებულ ვიდეოში სამეცნიერო ჟურნალისტი ზაზა დობურჯინიძე გვესაუბრება. ვაქცინების გადანაწილებისას ძალიან დიდი როლი ჰქონდა შემოსავლებს. ქვეყნები, რომლებიც იყვნენ მაღალშემოსავლიანი ქვეყნები, პირველ რიგში შეუკვეთეს და ხშირ შემთხვევაში შეუკვეთეს საკმარისზე დიდი ოდენობით ვაქცინები და შედარებით გვიან დაიწყო საშუალო შემოსავლიანი ქვეყნების ვაქცინაცია და ღარიბ ქვეყნებს რაც შეეხება, ბევრგან დღემდე არ დაწყებულა. ეს არის აბსოლუტურად არაეთიკური მიდგომა და თან გარდა იმისა, რომ არაეთიკურია, პრაგმატულად არასწორია, იმიტომ რომ პანდემია არ დამთავრდება, ვიდრე ყველა ქვეყანა არ იქნება ვაქცინირებული.
აუცილებელია, რომ ღარიბ ქვეყნებში თუ არ აღმოიფრა ვირუსი, არის შანსი, რომ ამ ვირუსმა მუტაცია განიცადოს და ვაქცინებისადმი რეზისტენტული შტამი ჩამოყალიბდეს საბოლოოდ. თუმცა შემოსავლების გარდა სხვა ფაქტორებიც იყო, მაგალითად მიზეზი, რის გამოც ისრაელი არის მოწინავე ქვეყანა ვაქცინაციაში, გარდა შემოსავლებისა არის ის, რომ ინფრასტრუქტურა აქვთ განვითარებული, აბსოლუტურად ყველა მოქალაქეზე სამედიცინო ისტორია ხელმისაწვდომია. შესაბამისად, ფაიზერს ერჩივნა ისრაელში დაეწყო პირველი ვაქცინაცია, იმიტომ რომ კვლევის მონაცემების მხრივ გაუმარტივდებოდა საქმე. მიზეზი, რის გამოც დაახლოებით ამ დროისთვის 8 ქვეყანამ შეაჩერა ორი კვირით აზერბაიჯანის მოსახლეობის აცრა და მიზეზად დაასახელეს ის, რომ იყო 30-მდე შემთხვევა სხვადასხვა გართულებების, ეს იყო ხმავენების თრომბოზი და ფილტვის არტერიის თრომბოემბოლია. მაგრამ საქმე ის არის, რომ ეს იყო სრულიად უსაფუძვლო ეჭვი, წამოიწყეს გამოძიება, რომ ხომ არ არის მიზეზობრივი კავშირი ამის დასადგენად. მაგრამ რეალურად ამას საფუძველი არ აქვს, იმიტომ რომ ეს 30 შემთხვევა 5 მილიონში არ იყო სტატისტიკურად მნიშვნელოვანი. უფრო დაბალი მაჩვენებელია, ვიდრე ზოგადად ბუნებრივად პოპულაციაში არის მოსალოდნელი. საშუალოდ ხმავენების თრომბოზი 1000 ადამიანიდან წელიწადში ერთ ადამიანს ემართება. 5 მილიონიან პოპულაციაში უნდა ველოდოთ, რომ წელიწადში იქნება 5000 ხმავენების თრომბოზი შემთხვევა და კვირაში მინიმუმ 100. გვაქვს რეალურად 30 შემთხვევა და საერთოდ არ არის ეს გასაკვირი. ზუსტად ესეთ შეფასება გაუკეთა ბელგიის ჯანდაცვის მინისტრმა, რასაც სრულიად ვეთანხმები, რომ არ მიუცეთ ადამიანებს ვაქცინა, ეს არის უპასუხისგებლობა მაშინ, როცა მტკიცებულებები არ არის და უბრალოდ ჭარბი სიფრთხილის გამო ხდება და ბიუროკრატიის და პროტოკოლის გამო. ასევე გასათვალისწინებელია პოლიტიკური და ეკონომიკური მიზეზები ამის. იანვარში AstraZeneca-ს და ევროკავშირს ჰქონდათ საკმაოდ სერიოზული დაპირისპირება, რომ არაწვლიან საკმარის იმდენ დოზას რამდენიც დაპირდნენ. და გარდა ამისა, AstraZeneca განსხვავებით Pfizer-ისგან და სხვა ვაქცინებისგან არის ძალიან იაფი. მოგებაზე არ მუშაობენ, იმიტომ რომ ეს არის თავარი ვაქცინა გლობალურად პანდემიის დამარცხების, რადგან შენახვის განსაკუთრებული პირობები არ ჭირდება, დისტრიბუცია მარტივია და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მიზეზი ბევრი ექსპერტის მოსაზრებით, რის გამოც მოხდა შეჭერება, ვთქვათ, AstraZeneca-სი და არა Pfizer-ის. Pfizer-შიც კვლევებმა აჩვენა, რომ ზუსტად დაახლოებით იგივე მაჩვენებელი არის ამ თრომბოზის შემთხვევების და Pfizer-ი არ შეაჩერეს, შეაჩერეს AstraZeneca. არის ის, რომ პოლიტიკური დაპირისპირება ევროკავშირის ქვეყნებს ბრიტანეთს შორის. რაშიც საბედიეროდ ბელგია არ ჩაერთო. ეს არის ოქსფორდის უნივერსიტეტის ვაქცინა. ოქსფორდის უნივერსიტეტი ნამდვილად ყველაზე მაღალ რეიტინგული უნივერსიტეტია მსოფლიოში, მათი კვლევები არანაირად სათუო არ არის. და ამ პროცესი, რომელიც გაიარა, იყო ისეთივე, როგორც მიღებულია ზოგადად ვაქცინების წარმოებაში, რომ ჯერ ტარდება კვლევები უჯრედებზე, შემდეგ ტარდება ცხოველურ მოდელებზე და შემდეგ უკვე ადამიანზე. და მთავარი პრინციპი აქ არის ის, რომ თუ რომელიმე წინა ეტაპზე რამე უსაფრთხოების თვალსაზრისით რამე პრობლემა არის, შემდეგ ეტაპზე აღარ გადადიან და როდესაც უკვე ადამიანებზე გადადიან, ჩაატარეს ათეულობით 1000 ადამიანზე კვლევა. ევროპაში 17 მილიონი, ევროპაში და ბრიტანეთში ერთად 17 მილიონი ვაქცინირებულია და ამ 17 მილიონიდან არ გამოვლენილა ეს გართულებები იმ რაოდენობაში ადამიანების, რომ საერთოდ რამე ეჭვის საფუძველს ეს იწვევდეს. თავდაპირველი კვლევების მიხედვით ითვლებოდა, რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით ცხადია ყველა ეს ვაქცინა არის ერთნაირი, მაგრამ იყო განსხვავებული მაჩვენებლები ეფექტიანობის. 80%-ს მაღლა იყო მოდერნას და ფაიზერის ეფექტიანობა და 60-70% იყო AstraZeneca-ს ეფექტიანობა. მაგრამ ახლახან გამოქვეყნდა ახალი კვლევა, რომელმაც გამოავლინა, რომ ეს განსხვავება ეფექტიანობის რიცხვებს შორის არის გამოწვეული კვლევის მეთოდოლოგიის თავისებურებით. სხვადასხვა მეთოდოლოგიით შეისწავლეს ეს კვლევა და სხვადასხვა სტატისტიკური ხერხები და შესაბამისად მაგიტომ იყო ეს სხვაობა ეფექტიანობის მაჩვენებლებს შორის. და როგორც აღმოჩნდა, AstraZeneca, Pfizer-ი და Moderna არ ამხოლოდ ერთნაირად უსაფრთხოა, არამედ ერთნაირად ეფექტური თუ ეფექტიანიც კი არის კორონავირუსის პრევენციაში.
ანტივაქსერული მოძრაობა არის ფსევდომეცნიერების კლასიკური მაგალითი, რომელიც არ არის დამყარებული მტკიცებულებებზე. სამეცნიერო კონსენსუსი დღეს არის, რომ კავშირი არ არსებობს ვაქცინას და იმ გართულებებს შორის, რასაც ანტივაქსერები ამტკიცებენ, რომ არსებობს. ეს ყველაფერი დაიწყო ბრიტანეთში, როდესაც გამოქვეყნდა ერთ-ერთ სამედიცინო ჟურნალში, ლანცეტში, სტატია, რომ 10-დან 8 ბავშვს, რომელსაც აუტიზმის დიაგნოზი დაუსვეს, თითქოს და ცოტა ხნის წინ არც რა ჰქონდათ გაკეთებული. მაგრამ ეს კვლევა იყო პრობლემური, მეთოდოლოგია გაუმართავი იყო, კონტროლის ჯგუფი არ ჰქონდათ, ვირუსოლოგიური მონაცემები თვითონ კვლევრის უარყოფითი იყო და იმუშისომაც მცირე იყო. ამის შემდეგ ეს სტატია ამოიღეს, ლანცეტმა ბოდიში მოიხადა და მას შემდეგ ჩატარდა ათასობით კვლევა, რომ ვაქცინები არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო წამალი, ძალიან იშვიათი და სუბუკვერდით მოვლენები. დიდი ხნის წინ დამარცხებული ინფექციები დღეს ევროპაში დაბრუნდა. მაგალითად, ბრიტანეთში წითელას და ყივანახველას შემთხვევები, აწრეულები არ იყო დაფიქსირებული, აღმოფრვილი იყო ვაქცინაციის შედეგად, მაგრამ ამ ანტივაქსერულმა პროპაგანდამ გამოიწვია ის, რომ ნაკლები ადამიანი ცრის შვილებს და შესამესად იმატა ამ შემთხვევებმა. ზოგადად, ვაქცინის მუშაობის პრინციპი არის ის, რომ ორგანიზმში შეყავთ ვირუსის ან ბაქტერიის დასუსტებული ან მკვდარი ფორმა, რომელსაც დაავადების გამოწვევა არ შეუძლია, მაგრამ საკმარისია იმისთვის, რომ იმუნურმა სისტემამ ისწავლოს, რომ ეს არის უცხო და ისწავლოს რეაგირება, როცა უკვე მეორეჯერ მოხდება ექსპოზიცია ნამდვილ ვირუსთან, უკვე მზად იყოს. ამზადებს, ავარჯიშებს ვაქცინა ორგანიზმს, აძლიერებს იმუნიტეტს, რომ მომავალ ექსპოზიციაზე გაუმკლავდეს ამ ვირუსს. მნიშვნელოვანი არის, რომ არ მოიწვიონ ვაქცინებზე სალაპარაკოთ სრულიად ამ თემასთან დაუკავშირებელი ადამიანები. ხშირად ხდება, რომ მოყავთ ვიღაც ცნობილი ადამიანები, მომღერლები, მუსიკოსები, ვაქცინაციას ისინი საერთოდ ეთერში არ უნდა აფასებდნენ. ეს არის ტექნიკური საკითხი, ვაქცინაცია, როგორ მუშაობს ვაქცინა, ამას ჭირდება რაღაც ცოდნა მოლეკულური ბიოლოგიის, იმუნოლოგიის და ასე შემდეგ. ესეთ რაღაცა მოხდა ფაიზერთან დაკავშირებით, როდესაც იყო ეჭვები, რომ რაღაც 30 და შემთხვევა დაფიქსირდა რაღაც გართულების, მერე გადაამოწმეს და აღმოჩნდა, რომ ეგრე არ ყოფილა. გააკეთეს მედიებმა სათაური, რომ ვაქცინაციას 30 ადამიანი ემსხვერპლა. რაც ნუ იყო აბსურდი, უბრალოდ ეწერა ის, რომ ვაქცინაციის შემდეგ ეს მოხდა და გადაამოწმოთ კავშირში. ხომ არა, გადაამოწმეს და აღმოჩნდა, რომ კავშირში არაა, მაგრამ ის ზიანი, რაც უკვე მოხდა ვირუსის გავრცელებას, ისედაც სკეპტიკურად განწყობილ ნაწილში საზოგადოების, არის შეუქცევად. ახლა გვაჩვენებენ ვაქცინას, რომელიც შაბათს განთენიის საქართველოში ჩამოვიდა. ეს ასტრაზენეკას ვაქცინა არის. როგორც უკვე აღნიშნეთ, დაიწყო საქართველოში ბოლო დღეების განმავლობაში მედპერსონალის ვაქცინაცია. დღეს დაფიქსირდა შემთხვევა ახალციხეში, როდესაც ასტრაზენეკას ვაქცინის აცრის შემდეგ 27 წლის ექთანის მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა, თუმცა ჯერჯერობით არ არის ნაკლები კონკრეტულად ეს შემთხვევა და არც მიზეზ-შედეგობრივი კავშირია დადგენილი, თუმცა შემთხვევის შემდეგ გაკეთებული განცხადებების მიხედვით უნდა შეიკრიბოს ექსპერტთა ჯგუფი, რომლებიც იმსჯელებენ საქართველოში ვაქცინაციის პროგრამის გაგრძელება განვითარების შესახებ და ამ თემებზე ისაუბრებენ. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ თემაზე. მთაში ცხოვრების სირთულეები კიდევ უფრო მძიმეა მაშინ, როდესაც გარემო და შესაბამისი სერვისები ვერ პასუხობს შეზღუდული შესაძლებლობის საბაზისო საჭიროებებს. იმედა ბოლქვაძეა ჩვენი რეპორტაჟის მომდევნო გმირი. ის საკუთარი რაიონის განვითარების პროცესში აქტიურადაა ჩართული, თუმცა რამდენადაა თავად რეგიონის ხელისუფლება იმედას განვითარების პროცესში ჩართული, განსასაზღვრია. იმედა კურორტ ბეშუმის პიერ მენეჯერი იყო, როდესაც ის სამსახურიდან გაათავისუფლეს. თავად გაათავისუფლებას ხელისუფლების მიმართ გამოთქმულ კრიტიკულ მოსაზრებებს უკავშირებს. გაათავისუფლების შემდეგ იმედას მოტივაცია არ განელებია, ის სხვადასხვა ფორმით ცდილობს აჭარის შესახებ საიმიჯო ვიდეოების მომზადებას. კადრები, რომელსაც ახლა ხედავთ, სწორედ მისი მუშაობის პერიოდშია გადაღებული. უფრო მეტ საკუთარი სურვილებისა და მიზნების შესახებ ჩვეული იუმორით იმედა თავად გიამბობთ. მე ვცხოვრობ ხულოში, განახლებაში,
სოფელში ძალიან კაი ხალხი ცხოვრობდა. იმიტომ რომ ეხლა არავინ აღარ ცხოვრობს. მარტო ვარ თითქმის. ახალგაზრდობა წასული არის ქალაქში და ალბათ არ გაიგურდებათ, იმიტომ რომ კვირაში 4 დღე დენი არ არის. არ გვაქვს სტრაფი ინტერნეტი. სტრაფი ინტერნეტი რო არ არის დღეს არის 21 საუკუნე და გადამწყვეტ როლს თამაშობს ალბათ იმაში, რომ სოფელი არ უნდა არავი. მერე მეორე ელემენტარ მაღაზი არ გვაქვს და ასე შემდეგ. ჩემი აზრითა უკან დაბრუნება ახალგაზრდობის არეკთემა ძართული. იმიტომ გნომ თითოეულ ახალგაზრდას რო გადაუხადო სათანადო თავისი შრომის ანაზღაურება ალბათ დაბრუნდებიან და შრომის ანაზღაურება რო გადაუხადო ამისთვის საჭიროა რომ შეიქმნას სამუშაო ადგილები. ორ ადამიანს გვაქვს ორ ხოლო ახალგაზრდას ას პროექტი ჩვენ გვაქვს ფეისბუქ გვერდი სახელად აღმოჩინე აჭარა რომელზეც ვდებთ სიუჟეტებს. ის სიუჟეტებს იღებს მე კიდევ ამონტაჟებ ხოდამ ეს სიუჟეტები ჩვენი აზრით ტურიზმის განვითარებას შეუწყობს ხელს. ხოლო ცენტრი ჯვათვის შუშომბირებისთვის ადაპტირება ალბათ პროცენტულად რო გავზოვოთ, ხოლოს 1% არის ადაპტირებული. ეგ 1%-იც არის 2 წლის წინ გაიხსნა, რაც საზოგადოებრივი ცენტრი თუ რახავს და ეგ არის და სხვათ შორის ტუალეტი ადაპტირებული არ აქვს. რატომ არ ასრულებენ ამას სამთავრობო ორგანიზაციები, ვერ გეტყვით. უფრო სწორად გეტყვით, მაგრამ უცენზუროან. აგილობნიმა მთავრობამ ჩემს მიმართ გამოიჩინა ყურადღება იმით, რომ გამოშვა სამსახურიდან. ბეშუმის პიერმენერ ვიყავი. სავარაუდოდ იმიტომ გავიშვეს, რომ პარტიის რაღაცები არ მომწონდა. ფეისბუქ სტატუსის გამო გაშვებულ სამსახურიდან გაშვებულ ადამიანებს ვიცნობ ძალიან ბევრს და ალბათ მეც ერთ-ერთი ვარ. მეჟობში როცა მუშაობდი არ მინდა რომ ვთქვა, რომ ჩემი მიღწევა არ იმედი, მაგრამ იმ დროს ძალიან ბევრმა გაიცნო ბეშუმი ტურისტების რაოდენობა გაორმაგდა ტურისტები. 23 წლის ვარ, მაგრამ ამასთან სამი წლის განმავლობაში სამზღვარდ ბევრი უმადურობა ვიწვნიე უკვე. ყოველთვის მინდოდა
საქმეს, რომელსაც ვაკეთებთ ჩემი რაიონისთვის. დახმარებოდა ჩვენს ხალხს. მაგრამ როგორც უკვე ძალიან ბევრი უმოძრობა ვიწუნია უკვე ახსენებ თვად. ამიტომ მოვარჩი ალბათ მოტივაცია აღარ მეკნება იმის, რომ რაიონისთვის გავაკეთო იგივე. რასაც აქამდე ვაკეთებდი. COVID პანდემიამ საქმიანობის ყველა სფეროზე იქონია გავლენა. ჩვენს რეალობაში არის სპეციალობები, რომლის შესახებაც შეიძლება არ გვსმენია, თუმცა მათი მნიშვნელობა უპირობოა. ავთანდილ მახარაძე სიგნალიზაციისა და ბლოკირების ელექტრომექანიკოსია. ის სარკინიგზო გადაადგილების უსაფრთხოებაზე ერთ-ერთი პასუხისმგებელი პირია და ამ საქმიანობას 30 წელზე მეტია, რაც ემსახურება. მუშაობ 1976 წლიდან ავთანდილ მახარაძე. თავიდანვე სკოლიდანვე მაინტერესებდა ავტომატიკა და ეს არის სპეციალობა ინსტიტუტში, ასეთი ავტომატიკა, ტელემექანიკა, კავშირგაბმულობა, რკინიგზის ტრანსპორტზე. თუ კი ადამიანი დაინტერესებული ხარ, გიყვარ შენი სპეციალობა, მიყვარს, იმიტომ რომ ის დიოდი როგორ მოქმედებს, ტრიოდი როგორ მოქმედებს, ახლა ახალი ისენი არის და აი ამის შესწავლა და თან სამსახურია, თან აკაც იცვლება, კითხულობ ლიტერატურას. საქმიანობის ყველაზე დიდი სირთულე არის, ჯერ ცოდნა უნდა გქონდეს, რომ მიხვდე დაზიანება თუ გაქვს, როგორ გასწორდეს, რა არის ამაში ადვილი გზა. და ძირითადად ძალიან რთული მუშაობა კაბელების დაზიანება. ჩვენ და რო ზიანდება, ან შუქნიშანი არ გაიღება, ან ის არი არ გადავა, ან რაღაცა, ეს აჩვენებს მორიგესთან პულზე, რომ დაზიანებულია. და ჩვენ ვალდებული ვართ, რომ სასწრაფოდ სანამ მომდევნო მატარებელი იქნება, გავასწოროთ. აი ამ პანდემიის დროს ძირითადად სამსახურებმა, განსაკუთრებით ჩემი ხნის ხალხი ასაკოვანი, გაუშვა, ხელფასი ეძლეოდა, სახლში იჯდა. რა თქმა უნდა, რთულია, რომ ადამიანი, რომელიც შრომასაა მიჩოვილი, ყოველთვის გრძნობ იმას, რომ ტკულა ხარ და გრძნობ, რომ გინდა სამუშაო, რაც შეიძლება სწრაფად, მაგრამ მე მიშველა იმან, რომ მაქვს სოფელი, პატარა მეურნეობა და თავს ვიქცევ. დამღლელი არ არის, თუ კი ტექნოლოგიურ გრაფიკს დაიცავ და გრაფიკის მიხედვით ყველაფერს შეამოწმებ, დაზიანებები არის იშვიათობა. თუ კი მექანიკი, ელმექანიკოსი თავის მოვალეობას ასრულებს, ზედმიწევნით ეს გაწმენდა, ეს დარეგულირება თუ ძაბების რეგულირება, მაშინ არავითარ დაღბლელი არ არის. ტექნოლოგია ყოველ დღე იცვლება, შემოდის ახალ-ახალი რაღაცები. ზოგან, მაგალითად, მთლიანი სადგური შეიძლება არ შეიცვალოს, მაგრამ გარკვეულად რაღაცა ნაწილი შეიცვალოს. აი ამიტომ ტექნიკას მივსდევ თითქმის. უბნის უფროსთან იკრებება ელმექანიკოსები და განიხილავენ სხემებსაც, ახალ ტექნიკასაც, ყველაფერს. თუ კი ძალიან ახალია, სამტრედია არის ჩვენი ძირითადი სამართველო, სამტრედიაშია. ხოდა იქ ჩადის უბნის უფროსი, გაიგებს, მერე გვეუბნება ჩვენ. აი შუქნიშნებს როცა ვამოწმებთ გრაფიკი, რო გვაქვს, ვაღებთ ეგერ პატარა ყუთი როა, იმაში შედის კაბელი, იმას დაჯენის სიმჭიდროვეს, რო კონტაქტი ქონდეს კარგი, ნათურებს ვამოწმებთ, ძაბუას ვამოწმებთ. Ну, თუკი თავს ხმაწვიმა და ვერიმუშა, იმას ვერ გავხსნით, რომ წყალი არ ჩავიდეს ველოდებით, ცოტათი გამოიდაროს და მერე გავაკეთოთ. დანარჩენ შემთხვევაში ამის მნიშვნელობა არ აქვს. სურვილი ახლა ახალგაზრდების უფრო მოიმატა, ვიდრე მოიკლო. მაგრამ მე ხო გითხარით, ცოდნა უნდა, აი ამიტომ მონდომებული ახალგაზრდები ერთი, ორი, სამი თვის განმავლობაში შეისწავლოს ახლა მინიმუმი. შემდეგ თვითონ პრაქტიკა უჩვენებს, რა გააკეთოს, როგორ გააკეთოს და როგორ იმოქმედოს. რაც შეეხება სიყვარულს, თავიდანვე
ყველა სპეციალობა საინტერესო და საყვარელია თუ კი გიყვარს. გუში ნაჭერის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრომ ადამიანის უფლებათა დაცვისა და მონიტორინგის ცენტრსა და საზოგადოება ბათუმის საჩივარი განიხილა, რომელიც ბათუმში მაღალსართულიანი კომპლექსის მშენებლობას ეხება. ასევე ამ ორგანიზაციებმა მიმართეს სახალხო დამცველს ბულვარში მშენებარე აღნიშნული ობიექტის მშენებლობის ნებართვის კანონიერების შესწავლის თხოვნით. კიდევ ერთი მშენებლობა ამჯერად ნამოხვან ჰესის, რომელიც მდინარე რიონის ხეობაში მასშტაბური ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობას ითვალისწინებს. ქუთაისში ათასობით ადამიანმა გააპროტესტა. მათი მოთხოვნები უცვლელია ადგილობრივების ინტერესების გათვალისწინება ხეობიდან, კომპანია ინკას გასვლა და ნამოხვან ჰესის პროექტის შეწყვეტა. ამ მოთხოვნებს ბოლო დღეების განმავლობაში ასევე დაემატა მოთხოვნა, რომ გადადგეს თანამდებობა დატოვოს მინისტრმა ნათია თურნავამ. ამ საკითხებზე უფრო ვრცლად ჩვენ ვესაუბრებით ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს ლინა ღვინიანიძეს. ლინა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. ლინა, საღამო მშვიდობისა. მწვანე სივრცეების განადგურებისა და მოუფრთხილებლობის შედეგი ჩვენ ვთქვათ ხედავთ, არაერთ შედეგს ხედავთ. დღეს გახდა ცნობილი, რომ თბილისში, კონკრეტულად ვაშლიძურისა და ნუცუბიძის დამაკავშირებელ მონაკვეთზე, სწორედ მეწყერ საშიში მონაკვეთიც გაჩნდა. სანამ უშუალოდ კონკრეტულ პროექტებზე გადავიდოდეთ, ვთქვათ, პროექტების განხილვაზე გადავიდოდეთ, საინტერესოა თქვენი შეფასება, გვაინტერესებს თქვენი დაკვირვებით. როგორია სახელმწიფოს დამოკიდებულება, მიდგომა, პოლიტიკა მწვანე სივრცეებისა და ზოგადად ეკოლოგიურ საკითხებთან მიმართებაში? კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები აქვს. ეს ორი ძალიან დიდი პროცესი, რომელიც ერთის მხრივ მიდის ბათუმის ბულვარში, მეორეს მიდის რიონის ხეობაში, თუმცა ეს არის ორი ძალიან ცხადი მაგალითი მიმდინარე, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ და ამაგალითების მიხედვითაც ვიმსჯელოთ, თუმცა ძალიან ბევრი ერთ-ერთი მაგალითია, რომელშიც ჩვენ ძალიან ცხადა შეგვიძლია დავინახოთ, როგორი არის მოგიკა, ხო, ჩვენი ხელისუფლების, მოქმედი წინა ხელისუფლების და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო 30 წლიანი ეგრეთ წოდებული ფსევდოგანვითარების ლოგიკა და პრაქტიკა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც ამბობს რას, ხომ? რომელიც ამბობს, რომ ეს მშენებლობები, ეს პროექტები არის განვითარებისთვის დაწყებული პროექტები, ჩვენ გვატყუებენ, რომ ეს არის განვითარება, ჩვენ გვატყუებენ, რომ ეს არის პროგრესი და სიმამდვილეში ჩვენ ხედავთ რას, რომ ეს პროექტები, რომელიც არის მხოლოდ ერთადერთი მიზნით დაწყებული, ეს არის კერძო ინტერესისთვის დაწყებული პროექტები, რომელსაც სახელმწიფო მხარს უჭერს, როგორც წესი დამგორი პროექტები ანადგურებს, ისწირავს იმ კოლექტიურ საჯარო ინტერესებს და სიკეთეს, რომელიც შეიძლება იყოს ჩვენი მიწები, ხეობები, კლები, ბულვარი, სხვადასხვა ტიპის კულტურული ძეგლები, რეკრეაციული ფუნქციები და სხვა. ანუ ეს არის რეალურად დაპირისპირება საჯარო და კერძო ინტერესებს შორის და ჩვენ ხედავთ, რომ სახელმწიფო მუდმივად გადაწყვეტილებას იღებს კერძო ინტერესის სასარგებლოდ და თან გვატყუებს, რომ ეს არის ჩვენი განვითარებისთვის მნიშვნელოვანი, თუმცა ალბათ აღარ გვჭირდება დამატებით ინტერიული მტკიცებულება. ჩვენ ხედავთ ეს პროცესი ბოლო 10-15 წელი განსაკუთრებით როგორი აჩქარებულია და ის ძალიან ხადად ბრუტალურად არის გამოვლენილი, მაგალითად თბილისში, მაგალითად ბათუმში, ყველაზე დიდ ურბანულ სივრცეებში და ბოლო პერიოდში ჩვენ განსაკუთრებულად ხედავთ, რომ ეს პრობლემა დაუდგა არა მხოლოდ ურბანულ სივრცეებში მყოფ მოსახლეობას, რომლებიც კარგავენ საჯარო სივრცეებს, რომლებიც კარგავენ მწვანე სივრცეებს, საკუთარ საცხოვრის და საარსებო გარემოს და არაფრის გამო ხდება ამის დაკარგვა, არასაჯაროს, არასაზოგადოებრივის გამო. და ჩვენ ხედავთ, რომ ეს პროცესები კიდევ უფრო გაფართოვდა და ბუნებრივია ის თუ არ შეკავდა, ის თუ არ შეჩერდა, ესეთი ქაოტური, თვითნებური ფორმით, ის გაანადგურებს და უკვე ამის წინაშე ვსგავართ, როგორც არის მაღალმთიანი რეგიონები ჩვენი. და ჩვენ ხედავთ, რომ იგივე რაც ხდება ნამოყვანთესის სახით, ხო, ეხლა რაჭა-ლეჩხუმში, რიონის ხეობაში, იგივე პროცესები მიმდინარეობს სვანეთში, მაღალმთიან აჭარაში, პანკისში და სხვადასხვა ადგილას, სადაც განვითარების აი ლოგიკა და ხელი უკვე შესულია და ეს ემუშავება. დიახ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს მიდგომა არის მრავალწლიანი და კონკრეტულად ჰესების მშენებლობაზე, როდესაც ვსაუბრობთ, ამ რეალობამ მოიცვა საქართველოს ძალიან ბევრი რეგიონი, ძალიან ბევრი კუთხე, მიუხედავად ადგილობრივების პროტესტისა ხშირად და სწორედ ამ ბოლო თვეების, ბოლო ერთი წლის განმავლობაში და ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებით საყურადღებოა რიონის ხეობის
აქტივისტების ადგილობრივების პროტესტი, რომელიც უკვე 144 დღეა გრძელდება, ისინი მოითხოვენ, რომ შეჩერდეს მათ რეგიონში ჰესების მშენებლობა. კონკრეტულად რა მნიშვნელობის ერთობის და სოლიდარობის მომსწრენი ვართ ამ შემთხვევაში, ერთის მხრივ, როდესაც ადგილობრივებზე, მოქალაქეებზე ვსაუბრობთ, და მეორეს მხრივ ასევე საინტერესოა, რა ტიპის გამოხმაურებები და დისკუსიები გვესმის თემასთან მიმართებით ხელისუფლების მხრიდან? დამახვანი, ჰესის პროექტი არ არის პირველი პროექტი, რომელიც ჰესის საზოგადოებასთან, რომელიც წინააღმდეგობაში აქვს და ჩვენ მანამდე გაგუდი არა ეს ჰესის პროექტი. თუმცა დამახვანი, ჰესი ალბათ არის ეს წინააღმდეგობა, რომელიც გაჩნდა ადგილზე რაჭა-ლეჩხუმში. ეს არის ნამდვილად უნიკალური წინააღმდეგობა, თვითორგანიზებული პროცესი, რომელიც ადგილობრივი მოსახლეობის ძალიან მცირე ჯგუფის მხრიდან დაიწყო და რომელმაც შეძლო მთელი საქართველოსთვის დაისაბუთებინა მათი პროტესტის ლეგიტიმურობა სისწორე. საბოლოო ჯამში ამ პროტესტმა, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ ისიცხო საბოლოო ჯამში გადაწყვეტა ამ საკითხის როგორი იქნება, მან გააშიშვა სახელმწიფოს ის პოლიტიკა, რომელზეც საუბრობს. მან ერთი ჰესის მაგალითზე დაგვანახა ის, რომ ადამიანებს ეს კითხვები უჩნდებათ სწორად და ეს კითხვები არის მიმართული უმნიშვნელოვანეს პროცესად გაყიდული ინფრასტრუქტურული პროექტების, ამ შემთხვევაში ჰესის მშენებლობის მიმართ, რომელიც აღმოჩნდა არ ეფუძნება რეალურად არა. ის არ ეფუძნება მეცნიერულ ცოდნას, ის არ ეფუძნება არგუმენტებს. ჩვენ არ ვიცით რეალურად რა ზიანის მომტანი შეიძლება იყოს ეს ჰესი, ჩვენ არ ვიცით რა სარგებლოს მიიღებს ამ ჰესის ჩვენი ქვეყანა, ხომ? და შეძლო ამ პროტესტმა არის ის, რომ მან კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა გადაწყვეტილებები, რომელზეც სახელმწიფო დამაჯერებლად საუბრობდა, რომელიც იყო შესწავლილი, ის იყო დასაბუთებული, ის იყო სწორი. და საბოლოო ჯამში ამ ძალიან ფართე დისკუსიამ, რომელიც ნამახვანო პირველად წარმოქმნა ჩვენს რეალობაში, დაგვატახა ის, რომ ეს დამაჯერებლობა დაიგრა, გასამწვერდა, როგორც კი მოსახლეობამ ყარად, კოლექტიურად ძალიან მნიშვნელოვანი კითხვები დასვა და დავინახეთ, რომ სახელმწიფოს არ ხდება ამ შეკითხვაზე პასუხი არა. დიახ, ლინა, აი პასუხთან დაკავშირებით გამოხმაურებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? რა გამოხმაურება პოვა თვითონ ამ პროცესებმა პარლამენტში? მინისტრების დამოკიდებულება რა იყო? ჩვენ ნახეთ, რომ დაკავშირება იყო თქვა რაღაც ტიპის ქსენოფობიასთან, აი განცხადებებში ვკითხულობდით და საინტერესოა ის შეხვედრა, რომელიც უკვე თქვენ ისაუბრეთ ამ შესახებ, სამინისტროდან ამ შემთხვევაში დაიწყე საუბარი შესახებ, რომ კარგი კომუნიკაცია რა ყოფილიყო, თქვა ესეთი ტიპის პროტესტიო არ წარმოიქმნებოდაო, თუმცა იყო ჩამოსული ამ შემთხვევაში ეკონომიკისა და გარემოსდაცვის მინისტრი ამ შემთხვევაში და 9 წუთში დატოვა შეხვედრა. ხო, ეს ფაქტი რაზე მიუნიშნებს და ამ კუთხით თქვა პასუხისგებელი პირები როგორ უყურებენ საზოგადოების ამ კითხვებს, ამ დამოკიდებულებას, ამდენად პასუხობენ? ეს არის მნიშვნელოვანი საკითხია, ჩვენამდე დავინახოთ, როგორი იყო სახელმწიფოს ენა, ხო, რა მინას, როგორ ენას იყენებდა სახელმწიფო, როგორ კომუნიკაციას არჩევდა ის მოსახლეობასთან. თავიდან ეს იყო დუმილი, იგნორირების ენა და სახელმწიფო ცდილობდა ეს ადამიანები გაეღალა უპასუხობით და ფიქრობდა, რომ ალბათ ისინი მიატოვებდნენ აი ამ წინააღმდეგობას, თუმცა მან არ გაჭრა. ამის შემდგომ სახელმწიფო იყენებს საპოლიციო ენას, დალადობის ენას, რომელიც ასევე ასწრის, და მხოლოდ ამის შემდგომ ის ცდილობს შექმნას ფორმალური პროცესი კომუნიკაციის. იგივე პარლამენტში შეხვედრა იყო, სწორედ ასეთი მცდელობა, ფორმალური არასრული კომუნიკაციის და იგივე ქუთაისში შეხვედრა, რომელიც გაიხსენეს, სადაც სახელმწიფომ თქვა, რომ კი ბატონო, შეგხვდებით, მოვისმენთ თქვენ შეკითხვებს, თუმცა მან დაინახა, რომ მათ არ ჰქონდა არცერთი პასუხი ამ შეკითხვაზე. უბრალოდ ისინი გაიქცნენ, მინისტრები გაიქცნენ ამ შეხვედრიდან, რამაც საბოლოო ჯამში მოსახლეობას, მათი მხარდამჭერების ჩვენს დაგვარწმუნა ძალიან ცხადად, რომ სახელმწიფო მართხდება დემოკრატიული პროცესის წინაშე, მას არ შეუძლია ადამიანებს ელაპარაკოს ღია დისკუსიაში, დაუსაბუთოს ის პროცესი, ის ჰესი, რომელიც მან დაიწყო, ხომ? და მხოლოდ ამის შემდგომ სახელმწიფო ცდილობს, რომ მთავარი აქცენტი გადაიტანოს ქსენოფობიაზე, ეს არის მისი რიტორიკა, მათ შორის ეკონომიკის მინისტრი ამინას იყენებდა პარლამენტის და მოგვიანებით, მაშინ როცა ქსენოფობიას არანაირი კავშირი უშუალოდ არ აქვს იმ ორგანიზაციებთან, თუმცა რომლებიც არიან ამახვანი ჰესის ლიდერები, თუმცა ეს არის უცხოობა ნამდვილად საკითხი სხვაგან გადაკანის, თუმცა ქსენოფობია არის სერიოზული სოციალური პრობლემა, რომელიც რაღაცნაირად დაუკავშირდა ნამახვან ჰესის მოძრაობას, არა ორგანიზატორებს, მაგრამ გარკვეულ ჯგუფებში ნამდვილად არსებობს აი ამ სენტიმენტები, აი ამ განწყობები,
დინას სწორედ ამგვარი განწყობების მიხედვით გააქტიურდა ქართული მარში და ამ ჯგუფთან დაკავშირებული სხვა ჯგუფები. ერთის მხრივ ეს ამგვარი კავშირი და ამგვარად გამოცოცხლება სწორედ ამ დროს, როდესაც ორი მასშტაბური აქცია უკვე გაიმართა ქუთაისში, რას უკავშირდება და მეორე მხრივ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად აღმოჩნდა ეს საკითხი და მოსახლეობის წუხილი კონკრეტულად ოპოზიციის დღის წესრიგში. Რამდენად გამოეხმაურნენ ისინი ამ თემას? ხო, პირველ რიგში ჩვენ ხედავთ, რომ ლამახანთესი მიუხედავად მის ისტორიული მნიშვნელობისა, ნამდვილად მიუხედავად საზოგადოებრივი მნიშვნელობისა და იმ ძალიან ღრმა სოციალურ შინაარსისა, რომელსაც ეს მოძრაობა ატარებს, ის არ ხდება პოლიტიკური ჯგუფების, არც მათ შორის მედია ჯგუფების საინტერესო მნიშვნელოვანი საგანი და მხოლოდ ოცკისის შემდგომ ჩვენ ხედავთ, რომ მთავარ მედია საშუალებებში ლამახანის თემამ შეაღწია. რაც შეეხება თქვენს მიერ ნახსენებ გააქტიურებას ქართული მარშის დასაშემდეგ, ის ძალიან ცხადად ემთხვევა ხელისუფლების რიტორიკას, რომელიც ცდილობს, რომ ამ წინააღმდეგობას, რომელიც არის უნიკალური ნამდვილად და სოციალური, ღრმად სოციალური და საზოგადოებრივი შინაარსის, აი ამგვარი აუცილებელი შეშინოს და ჩვენ ხედავთ არა ნამდვილ წუხილს, მაგალითად ხელისუფლების ან ეკონომიკის მინისტრის გარკვეული ტიპის ქსენოფობიურ შინაარსზე, რომელიც გარკვეულ მხარდამჭერებს ამ მოძრაობის შეიძლება ახასიათებდეს, არამედ ჩვენ შეიძლება ვაკვირდებოდეს ახლა და ეს პროცესი შეიძლება კიდევ უფრო ხმას წავიდეს კავშირ ხელისუფლებისა სწორედ ქსენოფობიურ და რადიკალურ ჯგუფებთან და თანამშრომლობას რეალურად იმ ჯგუფებთან, რომლებიც შეიძლება ამ შინაარსის მატარებლები იყვნენ, მაგალითად ქართული მარშის სახით. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, თუ სახელმწიფო ნამდვილად განიცდის ქსენოფობიურ შინაარსს, რომელიც საერთოდ შეიძლება არსებობდეს, თუმცა კიდევ ერთხელ არ ორგანიზატორებში და არა ლიდერებში, რომლებიც მუდმივად ამბობენ, რომ კაპიტალს არ აქვს ეროვნებას, რომ მას არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის თურქული კომპანია, ნორვეგიული თუ ქართული, ეს არის წინააღმდეგობა საზოგადოებრივი ინტერესების სახელით, კერძო კაპიტალის წინააღმდეგ მიუხედავად ეროვნებისა. ხომ? და თუ სახელმწიფოსთვის, აი ამის ასრულება მინდა, თუ სახელმწიფოსთვის ქსენოფობია არის სერიოზული პრობლემა, ბუნებრივია უნდა დაიცვას კითხვა, რა გააკეთა სახელმწიფო მინისტრის, რომ ეს რისკები და ეს ძალიან დიდი სოციალური პრობლემა რაღაცნაირად შეემცირებინა. დიახ, ნინა, ბოლო პრობლემა თან ბოლო ჭირდება არა დახურულობა და არა ძენა, რომელსაც სახელმწიფო იყენებდა, ხომ? არამედ ამას ჭირდება გამჭვირვალობა ადამიანებისთვის. ნამდვილად ახსნა მათი მონაწილეობა, მათი დარწმუნება ამ პროცესში, ჩვენ ხედავთ, რომ სახელმწიფო მხოლოდ იყენებს არგუმენტს, რაღაც ის არასწორებს და რა კეთებს. და ახლა ბოლოს შეკითხვა აუცილებლად გვინდა კითხოთ, ლინა, ჩვენ გავიგეთ ესეთი ფრაზები, თქვენ თქვით, რომ ვთქვათ, საჯარო ინტერესი მთავრდება იქ, სადაც იწყება კერძო ინტერესი, ესეთი ფრაზა იყო, რომელიც აღნიშნულ საკითხს ეხმაურება, ვთქვათ, ეს არ არის ბულვარის ტერიტორია, მე ამბასადორზე მაქვს საუბარი ამ შემთხვევაში, რომელიც უკვე აშენებს, ხო, კორპუს შუა ბულვარში. განხილვა იყო გუში, როგორც ვთქვით, აჭარის განათლების, სპორტისა და კულტურის სამინისტროში და თქვენ ასევე საჩივარიც გაქვთ, ამ საჩივრის განხილვა იყო და ასევე სახალხო დამცველსაც საზოგადოება ბათუმთან ერთად მიმართეთ, ხო? აი ამ საქმის დეტალების შესახებ რომ გითხრათ, აუცილებლად რა პროცესშია, ვთქვათ, ეს დავა და საინტერესოა, ვთქვათ, იმ შეხვედრაზე რა ტიპის გამოხმაურება მიიღეთ. ახლა პირველ რიგში დავაზუსტებ, რომ მე არ მიხომ თუ საჯარო ინტერესი თავდება იქ, სადაც იწყება. არა, არა, არ გქონდა ეგ არის ფრაზა, რომელიც გააჟღერდა სწორედ ამ ეს საკუთი ამბასადორის წარმომადგენელს, რომელმაც მედიასთან გააკეთა ესეთი კომენტარი და რომელსაც ლოგიკა და ამბასადორის უკან სწორედ ეს ლოგიკა დგას, მათ ესე გონიათ, რომ საჯარო ინტერესი თავდება იქ, სადაც იწყება. კერძო საკუთრება და ნამდვილად ეს პროცესი მიდის ბათუმის ბულვარში, რომელსაც ხალხს აწერს აჭარის შესაბამისი ორგანოები, ვინც მიიღო სააგენტო, ვინც მიიღო ეს გადაწყვეტილება და ძალიან მარტივად რომ ვთქვა, რა ხდება ბათუმის ბულვარში. ბულვარი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ყველა ბათუმელმა ძალიან კარგად იცის და არა მხოლოდ ის, მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული კულტურული ღირებულება და ჩვენ ხედავთ, რომ ბათუმის ბულვარში შიგნით გულში შენდება 19 სართულიანი სასტუმრო კომპლექსი, რომელიც შენდება ძეგლის რეაბილიტაციის სახელით. ანუ ჩვენ გვეუბნებიან, რომ ეს არის ძეგლის რეაბილიტაცია, ეს არის თავსებადი ძეგლის ბუნებასთან, მის შინაარსთან, თუმცა კანონმდებლობა, ხელოვნებათა ცოდნები და ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ კარგად იციან ბათუმის ბულვარის ღირებულება და ის ფუნქცია, რომელიც აი ამ მშენებლობას შეიძლება ჰქონდეს, ძალიან ცხადად მათ შორის ჩვენს ვასაბუთებთ, რომ ეს არის სრულიად შეუთავსებელი ბათუმის ბულვარის შინაარსთან, მის ფუნქციასთან და მეტიც, ის ანაზგურებს ამ ძეგლს, ეს უკარგავს მათ ამ მნიშვნელოვან ღირებულებას. ეს გადაწყვეტილება თავიდან ისიც, რომ გაცემული იყო 4 სართულიანი სრულიად სხვა ტიპის ფუნქცია,
ხალხობაზე და ძალიან მოულოდნელად საბოლოო ჯამში რამდენიმე თვის წინ გაიცა გადაწყვეტილება 19 სართულიანი სასტუმროს მშენებლობის თაობაზე, რომელიც შენდება ძალიან სწრაფად. სწორედ ამიტომ ჩვენი საჩი ვარი, რომელიც გუშინ განიხილა კულტურის სამინისტრო აჭარის მიემართება იმას, რომ ეს მშენებლობა, რომელიც არის უკანონო, რომელიც ხადა და არსებობს ყველა კანონმდებლობას, რომელიც უნდა იცავდეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს, როგორიც არის ბათუმის ბულვარი, ეს გადაწყვეტილება უნდა შეჩერდეს და უნდა შეჩერდეს ბათუმის ბულვარში სასტუმროს მშენებლობა, რომელიც ყოველწლიურად აეხლათ აყენებს ზიანს და ძალიან მნიშვნელოვან ღირებულებას ბულვარისას ანადგურებს. ჩვენ ძალიან მაღალი მოლოდინების სამწუხაროდ არ გვაქვს კულტურის სამინისტროს მიმართ, თუმცა ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას ყველა იმ მეთოდით, როგორი გადაწყვეტილებაც არ უნდა იქნეს მიღებული სამინისტროს მხრიდან, ჩვენ ყველა მექანიზმს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ კიდევ ერთი პრეცედენტი ბათუმის ბულვარში არ იქნას დაშვებული, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ როგორც საზოგადოებამ ძალიან ბევრი ნეგატიური პრეცედენტის დაშვების საშუალება და უფლება მიიღეს სახელმწიფოს, რამაც გონია, რომ ეს მოდიკა მუდმივად გამოსადეგი იქნება და გაგრძელდება დაუსრულებლად, სანამ რამდენიმე მეტრი მაინც იქნება დარჩენილი, სადაც ეს მშენებლობა იქნება შესაძლებელი. დიახ, ბრძოლა მწვანესი ურთიერთობისთვის კვლავ გრძელდება. დიდი მადლობა ლინა, რომ იყავი ჩვენი სტუმარი. ლინა ღვინიანიძეს ვესაუბრებოდით სწორედ მწვანე სივრცეების პოლიტიკის შესახებ და ეს იყო დღეს ჩვენი ბოლო ჰეშთეგი. ამ თემით დღეს გემშვიდობებით დაბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათ 19 საათზე. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.